Мастерская керамики и фарфора в Тбилиси, в старом городе. Здесь можно проводить мастер-классы. Вот это печка для обжига. Такая красота получается. Здесь также проводят мастер-классы для наших гостей. Там только подготовки. Главное ничего не сломать. Тут уже готовые работы. არ უნდა დავაკლოთ. როგორ დავაკლოთ? გიდის მე ახლა კომპანიას წარმოვადგენ, მენეჯერიც ვარ, ოპერატორიც ვარ, გიდის. ჩემი გიდის პრინციპი იყო ასე გიდის. თუშიამშია ფილები არის იქ. ეს მაგაცია. სანახად არ ჩამხოდა. არის. აი ფიალა ძველი გიდის ყარა დაჩენილი. აი დაწყებიდან რო იყოს ასლი და на самый где самый Ну через это А это воины, которые защищали Бога Солнца. ეს ნახე у нас сухом была